მოგესალმებით, ეს არის გადაცემა ექიმი გურიჩევსა მე თამარ ბარბაქაძე ვარ. ბავშვები ბევრი ინფექციის მიმართ არიან მოწყვლადები. მოდით გავარკვიოთ, არიან თუ არა ისინი კორონავირუსის რისკის ქვეშაც. დღეს ამ თემაზე სასაუბროთ თბილისის ინფექციური კლინიკური საავადმყოფოს ბავშვთა ინფექციონისტი, ახალგაზრდა პედიატრის ასოციაციის დამფუძნებელი ია ჯალღანია დავპატიჟეთ. ია, ძალიან დიდი მადლობა, რომ დღეს ხართ ჩვენი სტუმარი და ამ საინტერესო თემაზე უნდა გვესაუბრო. მადლობა, მოგესალმებით. ია, ძალიან ბევრი ინფორმაციას იღებს მშობელი კორონავირუსზე, მის სიმპტომებზე და ასე შემდეგ. ძალიან ხო გითხარი, რეალურად არიან თუ არა ბავშვები ამ დაავადების რისკ ჯგუფში და იგივე სიმპტომებით ვლინდება თუ არა ვირუსი მათში, როგორც მოზარდებში. მოგახსენებთ. პირველ რიგში მოგესალმებით და მადლობას მოგახსენებთ აღნიშნული მეტად საჭირო და აქტუალური საკითხი დაინტერესებისთვის და თქვენი მხრივ მნიშვნელოვანი ჩართულობისთვის. რაც შეეხება მშობლების ინფორმირებულობას კორონავირუსთან დაკავშირებით, დღეისთვის ინფორმაციის მოპოვება ნებისმიერ დაავადებაზე და არა მარტო კორონავირუსული ინფექციაზე ძალიან მარტივია. თუმცა უმნიშვნელოვანესია ინფორმაციის გაფილტრა, ასე ვთქვათ, თუ რომელი მათგანი შეეფერება რეალობას და რომელი არა. თავდაპირველად გავრცელდა ინფორმაცია, რომ კორონავირუსული ინფექცია ბავშვებს არ ემართება. ეს იყო აზრი, რომელიც მსახლებობას თქვა დაიტაცა, თუმცა დღევანდელი რეალობა ამას არადასტურებს. კორონავირუსული ინფექციით სამწუხაროდ ბავშვების სიძლიერე წარმატებით შეიძლება დასნებოდნენ როგორც მოსვლილები, თუმცა სასიხარულოა ის ფაქტი, რომ ბავშვებში ინფექცია ბევრად უფრო ნაკლები სიხშირით ხვდება პროცენტულად ვიდრე მოსვლილებში და კიდევ უფრო ნაკლებია ბავშვებში დაავადების მძიმე მიმდინარეობა. რაც შეეხება კლინიკურ გამოვლინებას, კლინიკური ნიშნები ზუსტად იგივენაირად ვლინდება ბავშვებში, როგორც მოზრდილებში, თუმცა ნაკლებად არის გამოხატული, ანუ ნაკლები სიძლიერით. აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ ის ჩივილები და სიმპტომები, რაც უშუალოდ კორონავირუსული ინფექციას ახასიათებს, დამახასიათებელია სხვა ბევრი რესპირაციული ვირუსული ინფექციებისთვის. რაც საკმაოდ ართულებს, ასე ვთქვათ, სწორი მიმართულების აღებას და დიაგნოსტირებას. ამ შემთხვევაში დიდი მნიშვნელობა ენიჭება მშობლების ჩართულობას, ვინაიდან ბავშვებს უჭირს თვითონ ზუსტად აღწერონ თავისი შეგნებები და ჩივილები და მნიშვნელოვანია მშობლების ჩართულობა, როგორც ვთქვი. დიდი მნიშვნელობა ენიჭება თვითონ მშობლების ჯანმრთელობის მდგომარეობას, მათ ეპიდემიოლოგიურ მონაცემებს, თქვათ კონტაქტებს და ასე შემდეგ. მართლა კარგად არის ცნობილი კორონავირუსული ინფექციის ჩივილები, მაგრამ ალბათ კიდევ ერთხელ შევახსენოთ, ჩვენს მაყურებელს უბრალოდ ის იქნება. ეს შეიძლება იყოს ცხელება, ხველა, რაც ბავშვებში საკმაოდ ხშირად დინდება, ცხვრიდან გამონადენი, მაგათაც სახსრების ტკივილი, კუნთების ტკივილი, გულისრევა, ღებინება, დიარეაც კი. მარსებელს მონაცემ, რომ დიარეა მოზრდილებთან შედარებით უფრო მეტად ბავშვებში ხასიათდება. და შესაძლებელია მოხდეს თქვა დარევა ნებისმიერ ნატალურ ინფექციასთან. საზოგადოებაში გავრცელდა აზრი, რომ იმიტომ მიმდინარეობს ეს დაავადება კორონავირუსის შედარებით მსუბუქად ბავშვებში და ნაკლებად ვლინდება მათში, რომ გეგმიური აცრებში არის რაღაცა კომპონენტი, რაც იმუნიტეტს წარმოქმნის კორონავირუსზე, ოღონდ ჯერ დაუდგენელი. თქვენ როგორ გამოეხმაურებით, ასე ვთქვათ, ამ ფაქტს? მითია ეს თუ შეესაბამება რეალობას? მართალი ბრძანდებით, ჯერჯერობით არავინ იცის, რა ფაქტორი განაპირობებს უბრალოდ იმას, რომ მოზრდილებთან შედარებით მის ინფექცია ნაკლები აგრესიულობით არის გამოხატული და ინფექცია მათ გაცილებით იოლად გადააქვთ ვიდრე მოზრდილებს, თუმცა არსებობს ერთ-ერთი მოსაზრება მართალია, რომ კონკრეტულად წითურას ვაქცინას უკავშირებენ ამას, რომ შეიძლება ჯვარედინ ურთიერთქმედებაში იყოს კორონავირუსის ინფექციასთან. მათ იცავდეს პატარეს, მაგრამ როგორც ეს არის შეჯერებით მოსაზრება, რომელსაც აუცილებლად ჭირდება დასაბუთება, დასაბუთებას ჭირდება კვლევა, კვლევას კი დრო. როგორ დაუცვეთ ბავშვები კორონავირუსისგან? ყველაზე მნიშვნელოვანი კითხვა, როგორ დავიცვათ ბავშვები ამ უხილავი თვისგან, ასე ვთქვათ, აქვს ორი თავარი პასუხი. ეს არის ჰიგიენური ნორმების დაცვა და სოციალური დისტანცირება. მართლა ძალიან რთულია ბავშვს აუცილებლად დისტანციური სამყაროს ზოგადად არსებობის წესი, თანაც ასაკის თუ შესაბამისი, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია ისევე, როგორც მივაწოდოთ ინფორმაცია უშუალოდ ვირუსთან დაკავშირებით.
მაგრამ გასათვალისწინებელია ის, რომ ბავშვთან საუბრის დროს აუცილებელია საუბარი იყოს ფრთხილი და დოზირებული. მშობლებს ვურჩევთ, რომ ამ ყველაფერს მისცეს თამაშის ხასიათი, მაგალითად ხელების დაბანა, ნივთების გასუფთავება, როგორც თამაში, დისტანცია, თქვათ როგორც გართობა, დისტანციის დაცვა, როგორც გართობა და ასე შემდეგ. მნიშვნელოვანია ბავშვებთან ურთიერთობა, როდესაც გავითვალისწინოთ ის ყველაფერი, რომ ბავშვმა თავი შეზღუდულად აღარ იგრძნოს. ასევე მნიშვნელოვანია, რომ ბავშვი არ მიეჩვიოს პასიურ ცხოვრებას, აუცილებელია წონის კონტროლი და ავიდოთ თავიდან ეკრან დამოკიდებულება, რაც სავარაუდოდ ყველაზე პრობლემა უნდა იყოს ხან პერიოდში. ეკრან დამოკიდებულება თავის მხრივ სხვა დამატებით პრობლემებს აჩენს, როგორიცაა მაგალითად ძილის რეჟიმის დარღვევა, შემდგომში ეს თავს იჩენს გაღიზიანებადობის და აგრესიის აგრესიულობის სახით. ია, ყველა მშობელს აწუხებს ეს კითხვა, სუფთა ჰაერზე გასეირნება დასაშვები არის თუ არა. ამდენი ხანი და ხოლმე სივრცეში ყოფნა ხომ არ შეუქმნის ბავშვების ჯანმრთელობას რაიმე საფრთხეს და ხომ არ აისახება მათ ჯანმრთელობაზე უარყოფითად. დიახ, თქვენ მართალი ბრძანდებით, მინდა გითხრათ, რომ არა თუ დასაშვები, არამედ აუცილებელიცა ამ პერიოდში ბავშვის გარეთ გაყვანა, განსაკუთრებით ახლა, როცა ბავშვის შვიდ ორგანიზმს ძალიან ჭირდება მზისხივი, როგორც D ვიტამინის წყარო. მოგხსენება D ვიტამინი მნიშვნელოვან როლს ასრულებს ზოგადად ჩვენი ორგანიზმის გამართულ მუშაობაში. ის მოქმედებს ყველა ორგანოთა სისტემაზე და მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ ძლიერი იმუნომოდულატორია. ამიტომ მნიშვნელოვანია ნამდვილად ბავშვების გარეთ გაყვანა, თუმცა ამასაც უნდა ქონდეს დოზირებული სახე და დავიცვათ გარკვეული წესები. რეკომენდირებულია ბავშვის გაყვანა დღეში მაქსიმუმ 2 ჯერ. დაახლოებით 20-30 წუთის განმავლობაში, გარეთ გაყვანაში გულისხმობა რა თქმა უნდა აივანზე გასვლაც, ან ვთქვათ ეზოში ჩაყვანა, ბუნებრივია დისტანცირების წესების დაცვით და უფროსის მეთვალყურების ქვეშ. ძალიან დიდი მადლობა. ანუ თქვენ აძლევთ რეკომენდაციას, რომ რაღაცა წესების დაცვით მაინც ჯობია, რომ ბავშვის ფილტვებს მიუცეთ ვენტილაციის საშუალება. მაგრამ მარტო მე, არამედ ბევრი ჩემზე ასაკოვანი და გამოცდილი პედიატრები ურჩევენ ამას მოსახლეობას, თუმცა მნიშვნელოვანია ეს მითითება, ასე ვთქვათ, მშობელმა სწორად გაიგოს და მოახდინოს ამ ყველაფრის რეალიზება ყველა სახის წესის დაცვით. რაც გულისხმობს დისტანცირებას და თქვათ ეზოში მყოფი სხვა ბავშვისგან დისტანციის დაცვასაც. გასაგებია. ია, ძალიან დიდ მადლობას მოგიხდი ამ მომწურავი პასუხებისთვის, საინტერესო საუბრისთვის. ჩემს მაყურებელს კი შევახსენებ, რომ საუბრობდით ისევ კორონავირუსის გარშემო. დღეს ჩვენი თემა ბავშვები იყო. ჩვენი სტუმარი იყო თბილისის ინფექციური კლინიკური საავადმყოფოს ინფექციონისტი, ახალგაზრდა პედიატრთა ასოციაციის დამფუძნებელი ია ჯალაღონია. კიდევ ერთხელ მადლობა მას სტუმრობისთვის. შევხვდებით მომავალ კვირაში ახალი თემით. ნახვამდის.